Salome Zurabishvili sul upro uakhlovdeba natsionaluri mozdraobis tanamoazreta klubshi gatsevrianebas. Ase ganmartavs khelisupleba prezidentis gadatsqvetilebas Bidzina Ivanishvilze Yerevanshis mitanis gamo. Martvel gundshi opozitsiis am garemoshi mosakhvedri gza ukve kargat shestavleli akt. Am gzaze pirveli nabiji soret Bidzina Ivanishvilze tavdaskhmit itsqeba. Khelisupleba akhla am akhali tanamshromlobis gaofitsialurobas elis. Tavad natsionalur mozdraobas ki prezidentis ganskhadebebma morigi imedi gauchina rom Salome Zurabishvili Saakashvil sheiqalebs. Danarchenebistvis ki es imedi politikur gegmebtan asotsiirdeba. Mariam Lortkipanidze ganavrtsobs am temas. Salome Zurabishvilma morigi politikuri sula Bidzina Ivanishvilis daukavshira da amjerat soret politikidan tsasuli Ivanishvili aichia mtsave ganskhadebis da kritikis samiznet. Pirveli ghia dapirispireba prezidentma Zurabishvilma qopili premier-ministris oligarkhat mokhsenebit daiqo tumtsa. Prangulii gamoțemistuiz arutkams turas pikrobda Ivanishvilze mașin rodesats sa prezidento kandidata chiarchies. Eskitkva aktu dges kartuli otsnebis deputatebsats romlebits pikroben rom Zurabishvilma moralur tsitel khas gadaabija. Igi garkveulat obiekturi iqo rodesats Bidzina Ivanishvilis temas arekhebota. Sheileba garkveul tsilat madlierebats ganapirobebda amas imetom rom misi tskhovrebis manzilze. Ესეთი საპასუხის გებლო პოსტი მიიღო სწორედ Bidzina Ivanishvilis და მისი გუნდის დახმარებით. Მაგრამ აი ეს ხაზიც გადაკვეთა და რა საკურველია მას ცუდად ახასიათებს არაობიექტურობა პირველ რიგში, უმადურობა რა საკურველია და ამავე დროს გარკვეული სტრატეგიული გეგმის ნაწილად ჩამოყალიბება, რომელიც აი ამ რევოლუციურ კომიტეტს გააჩნია. Ხელისუფლების ოპონენტების ერთი ნაწილი Salome Zurabishvilis განცხადებით კმაყოფილია ზოგს. Იმის მოლოდინიც გაუჩნდა, რომ მოქმედი ყოფილ პრეზიდენტს შეიწყალებს. Ზოგიერთ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიაში კი ფიქრობენ, რომ Bidzina Ivanishvilis კრიტიკა შესაძლოა Salome Zurabishvilis სამომავლო პოლიტიკურ გეგმებს უკავშირდებოდეს. ვიმედოვნებ, რომ მომავალშიც ბატონი პრეზიდენტი იქნება უფრო სამართლიანი და უფრო მეტ სიტყვის ამას უნდა დაკავშირებით. Იმასაც სიტყვის რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტიკური მარტო. Salome Zurabishvili ცოტა დაგვიანებით მიხვდა და გაიაზრა Bidzina Ivanishvilis ოლიგარქიული ხასიათი და მისი ქცევა როგორც არაფორმალური მმართველის ამ ქვეყნის. Salome რა სიტყვის Ivanishvilze ამით ჩემთვის არაფერი არ უცლობა, მე ვიცი რომ არც ერთი მომავალშიც არავინ ერთი პირის ხელში ძალაუფლება არ უნდა იყოს. Ქართულ ოცნებაში უკვე დარწმუნებულები არიან, რომ Salome Zurabishvili საბოლოოდ შეუერთდა ნაციონალური მოძრაობის მიზნებს და მეტიც ის ახლა დავალებებს ასრულებს. Მართველი გუნდისთვის პრეზიდენტის მიერ Bidzina Ivanishvilis შესახებ გაკეთებული განცხადება არის მოტივირებული პოლიტიკური თავდასხმა, რომელიც ზოგადად ქართული ოცნების წინააღმდეგ მიმართული საერთო კამპანიის ნაწილია. Სახელისუფლებო გუნდში პრეზიდენტ Zurabishvilis წარსულს ახსენებენ და მიუთითებენ, რომ მსგავსი განცხადებებით მხოლოდ საკუთარი თავის დისკრედიტირებას ახდენს. ის რომ ვერ ბედავს, რომ სხვა ადამიანს უწოდოს ამ შემთხვევაში კეზერაშვილს ოლიგარქი, ეს ნიშნავს რა თქმა უნდა იმას, რომ ის არის ამ განცხადებების კეთებისას მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური თავდასხმით მოტივირებული. ეს არის ამორალური განცხადება, რომელსაც როგორც ჩანს ორი წინაპირობა აქვს. ერთი შესაძლოა ეს იყოს დავალება, რომ ეთქვა, რომელსაც როგორც წესი უკვე პირნათად ასრულებს ხოლმე რადიკალური დღის წესრიგიდან, და მეორე უკვე პიროვნული მისი მხრიდან, რაც ასევე ძალიან მძიმე შემთხვევა არის პირველ რიგში ზნეობრივი სტანდარტებიდან გამომდინარე. Მართველი პოლიტიკური პარტიის შემდეგ Salome Zurabishvili უკვე პირველად და ღიად ქართული ოცნების დამფუძნებელს დაუპირისპირდა. მან ფრანგულ მედიასთან ინტერვიუს დროს Bidzina Ivanishvilis ოლიგარქი უწოდა. ფრანგულ გამოცემასთან ნათქვამი Salome Zurabishvilმა გუშინ ქართულ მედიასთან აღარ გაიმეორა და ჟურნალისტების კითხვებიც უპასუხოდ დატოვა.